ანუ სიკვდილ სიცოცხლის ხატვა რად არის რთული ამბავი, თუ შეგიძლია ტილოზე ზავი ცის ღიმილის და ქვესკნელის შავის. სვანეთი, ანუ რიხი და კრთომა. სვანეთი, ანუ ზესკნელ ქვესკნელი. თუ შეგიძლია ორივეს წვდომა, სვანეთზე ლექსი რად არის ძნელი? ზევით თექნულდის ფრიალოები, ღრუბლის ნაფლეთი და ნისლის აფრა. ქვევით ჰადესის ღია კარები, ელდა და ზაფრა, ელდა და ზაფრა. ერთი სიცოცხლე, სიკვდილიც ერთი. გაცისკრება თუ ქვესკნელის ღამე, ქვევით ეშმაა და ზევით ღმერთი. მიხსენ წმინდაო, ჯგირაკ სილამეშთ. ზესთან ახლო ვარ სვანეთს. სვანეთს მქონია მთები, უფლის სამყოფლის თხები, ზეცის კალთამდე მხრები, სვანეთს სიმაღლე ჭრები. შემომედებდნენ მთები, ეს უმღალატო ძმები, ბეთქილის სულს მიდგამენ, თხემით ტერფამდე ტბები. კოლხი დავარ და ვფიცავ, ლექს გადმოდენილს ხაფარ, ვფიცავ ძაბრალეს მოტივს, ვფიცავ ენგურის ფაფარს. ზესთან ახლო ვარ სვანეთს, წმინდა ბარბარეს მადლი, სვანეთს მეტი ვარ თავზე, მეტი ვარ მთელი ადლი. სვანეთს სხვაგვარად სუნთქვა, სვანეთს სხვაგვარად ტბები, სულ ახლოს ტრიალებენ ციურ მუზათა ფრთები, სვანეთს ავივლი ცისკენ, რითმის ფირუზებს დავკრებ და ვიგალობებ ლილეს, სვანებზე არანაკლებ, ზესთან ახლო ვარ სვანეთს. წმინდა ბარბარეს მადლი, სვანეთს მეტი ვარ თავზე, მეტი ვარ მთელი ადლი.